გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. ჩემი სახელია იმე და თვითსვენასაც შეეხება 20 წლის ასაკიდან დამეწყო თვითსვენა. თვითონ გადანერგვას ყურები სკეპტიკურად არიდან ამჯეროდა, რომ შეიძლება შედეგი მოყოლოდა. ინტერნეტის მეშვეობით შემთხვევით წავაწყდი კლინიკა დიამეტს. დაუკავშირდი ქალბატონ დიაპოპას კირს. მიუხედავად იმისა, საქართველოს არ ცხოვრობ, საკმაოდ მოკლე ვადებში მოხდა ოპერაციის დაგეგმა. შედეგს თვითონაც ხედავთ სახეზე. ჯერ კიდევ 9 თვე არის გასული. რას გირჩევთ? გირჩევთ ენდეთ მხოლოდ პროფესიონალებს, მხოლოდ კლინიკა დიამეტს. დამიჯერეთ, არიანეთ.